ეს მირიან გორგოზე იყო, რომელიც ქუთაისიდან საუბრობდა. პიაცა საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიძია. იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფად აფასებენ. დაზარალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საგრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე პასუხი აგოს. თქვენ ვისაკისრებთ პასუხისმგებლობას? პასუხისმგებლობას მე ვაკისრებ მერიას. ყველა საინტერესო ფაქტი რაც აღმოჩნდა არის ის, რომ მერი ამბობს, რომ დასაკრებულოც ასევე რომ ეს ფართები, რომელიც მოქალაქეებს უნდა გადაეცა, შემთხვევით გაიყიდა მას. თუმცა ჩვენ აღმოვაჩინეთ საჯარო რეესტრის მასალების ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით, ეს ფართები არის ქალაქ ბათუმის მერიის საკუთრება. სამწუხაროდ პასუხისმგებელი პირი ჩვენ თვით უცნობია, ვინ დაუშვა შეცდომა და კონკრეტულად რაზეა საუბარი. განიმარტა, რომ რაღაც დოკუმენტების გადაცემა არ მოხდა კონკრეტულად სხვა დეპარტამენტისათვის, რის გამოც აუქციონის წესით თლიანად გასუსტა პიაცა. მათ შორის ის ფართები, რომლებიც მესაკუთრეებს უნდა გადასცემოდნენ.